ეს პოლიტიკა უკვე პირდაპირ ებრძვის მეცნიერებს, ებრძვის მასწავლებლებს, სკოლის დირექტორებს, ცდილობს გარიყოს განსხვავებული აზრი და გარიყოს პროფესიონალები. მაგალითად, თუ პროფესიონალები ხმას ამოიღებენ, მათ შეიძლება სამსახური დაატოვებინონ. თუ ჩვენ დავაკვირდებით, როგორ განვითარდა ეს ხელისუფლება, ან თავიდან მოვიდა იმ დაპირებით, რომ ადამიანის ღირსება იქნებოდა ხელშეუვალი, რომ უმცირესობის უფლებები იქნებოდა დაცული, რომ განსხვავებულ აზრს ექნებოდა ასპარეზი, და ნელ-ნელა ხედავთ იმას, რომ ამის ნაცვლად ეს ხელისუფლება მუდმივად ეძებს მტრებს საზოგადოებაში, ყველა ძალაუფლება რყნის და შეუზღუდავი ძალაუფლება რყნის შეუზღუდავად, და ეს საზოგადოება, მე მგონი, მარტივად ამჩნევს. ამდან ყველა წინა ხელისუფლების მსგავსება არის ის, რომ ცდილობს რომ გამოაჩინოს, რომ მის გარეშე შეუძლებელია, რომ ეს ქვეყანა განვითარდეს, ან ქვეყანა სახელმწიფო დაიღუპება იმ შემთხვევაში, თუ მას არ ავირჩევთ. მაგრამ განსხვავდება მნიშვნელოვნად იმითი, რომ თუ თქვა წინა ხელისუფლება უფრო რაღაც ორგანიზებულ ჯგუფებს ებრძოდა, დღეს უკვე ეს ხელისუფლება ებრძვის ნებისმიერ მოქალაქეს. შეიძლება თავს დაესხას ნებისმიერ მოქალაქეს, რომელიც უკმაყოფილოა იმითი, რომ მაგალითად სამსახურში ავიძროვებ. გამოსავალი არის აქტიურობა და სოლიდარობა. ანუ პროფესიულმა თუ სხვა საზოგადოებრივმა ჯგუფებმა უნდა იაქტიურონ და უნდა გამოაშკარონ ის პრობლემები, რასაც ხედავ ჩვენ გარშემო, და რაზე საუბარიც არ უნდა ხელისუფლებას, ანუ მას ხელისუფლებას სულ უნდა, რომ სულ სხვა რაღაცაზე ვისაუბროთ, სულ სხვა რაღაცაზე ვიკამათოთ. დემოკრატიულ საზოგადოებაში შეუძლებელია, რომ ხელისუფლებამ გაიგრძელოს თავისი არსებობა იმ ფორმებით, რომელსაც ახლა იყენებს. ეს არის უბრალოდ მეთოდი იმისთვის, რომ შეინარჩუნო ძალაუფლება, და მე მგონია, რომ ამ მეთოდს უბრალოდ ყველა ხელისუფლება იყენებს რაღაც მომენტში, მაგრამ ყველა მარცხდება. თუ შეიქმნება ისეთი პოლიტიკური პარტიები, რომლებიც არ არიან დისკრედიტებულები, რომლებსაც აქვთ ხედვა, რომლებსაც აქვთ პროგრამები და რომლებიც საზოგადოების ღირებულებებს, საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან ღირებულებებს დაეფუძნებიან, მაშინ მე მგონია, რომ ამ ხელისუფლებას დიდი ხანი არ უწერია. ჩვენ გვაკლია სოლიდარობა სხვადასხვა ჯგუფებს შორის. ეს სოლიდარობი ვარ არა მხოლოდ ჩემი ჯგუფის მიმართ, არამედ სხვა ჯგუფის მიმართაც, რომელიც მსგავს პრინციპებზე აფუძნებს საკუთარ მუშაობას, საკუთარ სამხედველობას, და ეს სოლიდარულობა ქმნის მერე საზოგადოებრივ გაერთიანებას რაღაც პრინციპების ირგვლივ. სოლიდარულობა ისწავლება მაშინ, როცა ხედავთ ამ სოლიდარულობის შედეგებს. წელს გაზაფხულზე დაინახა საზოგადოებამ ის, რომ შეიძლება ძალიან დიდი მრავალფეროვნება არსებობდეს, მათ შორის პოლიტიკური მრავალფეროვნება, მაგრამ რაღაც საერთო მიზანი როცა არსებობს და რაღაც პრინციპი როცა არსებობს, რომელზეც თან ხვდებით, მაშინ გამარჯვება ყოველთვის საზოგადოების მხარეს. ჩემი პირადი მეთოდი ნიჰილისტური ბრძოლის არის ის, რომ გადავხედავ ხოლმე რა მდგომარეობაში ყავით 15 წლის წინ, 20 წლის წინ, 25 წლის წინ, და ხედავთ იმას, რომ აი საზოგადოებრივი აქტიურობის საფუძველზე და რაღაცა ცომის განვითარების საფუძველზე ჩვენ ვცდილობთ, რომ უფრო და უფრო უკეთესი საზოგადოება ვიყოთ, და მე მგონია, რომ ნამდვილად ვართ უკეთესი საზოგადოება, ვიდრე ვიყავით 25 წლის წინ ან 30 წლის წინ.